ჩვენ ვიმყოფებით რუსთაველის გამზგზე საქართველოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მიმდინარეობს სცენის მოწყობა დღევანდელი საპროტესტო აქციისთვის და მიმდინარეობს ტექნიკური საკითხების მოგვარება. პარალელურად კი თბილისში სადგურის მოედნიდან დაიწყო ოპოზიციონერი პოლიტიკური პარტიებისა და მათი მხარდამჭერების საპროტესტო მსვლელობა. მსვლელობის სტარტი იყო სადგურის მოედანი, კოალიციების ძლიერი საქართველოს ცენტრალური შტაბი. ახლა, როგორც ვიცი, აქციის მონაწილეები იმყოფებიან მარჯანიშვილის მოედანზე, საიდანაც ისინი უკვე გადმოინაცვლებენ ჯერ რესპუბლიკის მოედანზე, შემდგომ კი რუსთაველის გამზგზე და აქ საბოლოო დანიშნულების პუნქტი იქნება საქართველოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ასევე პოლიტიკოსებს შეუერთდებიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და აქვე მოვლენ საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ საქართველოში ჩატარებული 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შედეგები არის გაყალბებული და არჩევნები არის არალეგიტიმურად და არათავისუფალ გარემოში ჩატარებული. შეკრებამდე დღეს მთელი დღის განმავლობაში ოპოზიციურ კოალიციებს შორის მიმდინარეობდა კონსულტაციები ძლიერი საქართველოს ცენტრალურ შტაბში, რომელიც იქცა ყველა ბარიერ გადალახული ოპოზიციური გაერთიანების ერთიანი საკოორდინაციო შტაბი. შეხვედრას ესწრებოდნენ კოალიცია ძლიერი საქართველოს, კოალიცია ცვლილებებისთვის და კოალიცია ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები. შეხვედრას კვლავ ესწრებოდნენ პარტია გახარია საქართველოს წარმომადგენლები, რომლებიც ამ ტიპის კონსულტაციებში, როგორც წესი, არ მონაწილეობენ. ყოველ შემთხვევაში ასეთი სურათი არის ბოლო დღეების განმავლობაში, თუმცა პარტიაში ადასტურებენ, რომ ისინი კვლავ პატივს სცემენ ყველა იმ გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება მიღებული როგორც პრეზიდენტის, ისევე ერთიანი ოპოზიციური ქოლგის ქვეშ და უდასტურებენ მხარდაჭერას ყველა იმ ნაბიჯში, რომელიც იქნება მშვიდობიანი და კონსტიტუციური. რაც შეეხება ოპოზიციური კოალიციების ლიდერების განცხადებებს, დღეს მთელი დღის განმავლობაში კეთდებოდა სხვადასხვა ტიპის განცხადება კონკრეტულად დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ქუჩის პროტესტი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ამ არჩევნების შედეგების გაპროტესტებისა და პარალელურად ისინი არ ამბობენ უარს სამართლებრივ გზებზე, თუმცა მიაჩნიათ, რომ სამართლებრივი გზებით რაიმე გამარჯვების მოპოვება საქართველოში არის შეუძლებელი. ისინი აფასებენ საქართველოში არსებულ სიტუაციას, როგორც უსამართლოს და უნდობლობას უცხადებენ როგორც საქართველოს პროკურატურას, ისევე სასამართლო სისტემას და მთლიან მართლმსაჯულების სისტემას. სწორედ ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი მიაჩნიათ ქუჩის პროტესტის პარალელურად, ასევე საერთაშორისო გამოძიების ჩატარება. ერთ-ერთი მოთხოვნა სწორედ ეს არის, საერთაშორისო გამოძიების ჩატარება და ხელახალი არჩევნების ორგანიზება დამოუკიდებელი სტრუქტურების მეთვალყურებით. უფრო მეტ დეტალს ჩვენ ამ გეგმების შესახებ შევიტყობთ დღევანდელ საპროტესტო აქციაზე, სადაც როგორც ოპოზიციაში დაგვპირდნენ, დღეს უნდა გაჟღერდეს სწორედ დღევანდელ საპროტესტო აქციაზე უნდა გახდეს ცნობილი ოპოზიციის ერთიანი სამოქმედო გეგმა. სწორედ ამ მიზეზით უნდა შეიკრიბონ ოპოზიციონერი ლიდერები 19 საათზე და მიმართონ მოქალაქეებს იმ კონკრეტულ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რის გადადგმასაც ისინი აპირებენ მომდევნო დღეების განმავლობაში. ქუჩის პროტესტთან დაკავშირებით პირველი განცხადება ოპოზიციაში გაკეთდა 31 ოქტომბერს, როდესაც კოალიციების ლიდერები შეიკრიბნენ და მაშინ იყო მოლოდინი, რომ გაკეთდებოდა სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით განცხადება, თუმცა მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ ეს ვადა და სამოქმედო გეგმის გასაჯაროების დრო გადაიდო სწორედ 4 ნოემბრის 19 საათამდე. რაც შეეხება გიორგი გახარიას გუნდის პოზიციას, რომელიც როგორც ვიკითხავით, არ იმყოფებოდა დღევანდელ კონსულტაციებზე და არც წინადღეების კონსულტაციებზე, პარტიაში გახარია საქართველოსთვის აცხადებენ, რომ დღევანდელ პროტესტსაც შეუერთდებიან, თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ ისინი გამოჩნდნენ სცენაზე სხვა პოლიტიკოსებთან ერთად. ასევე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ცნობილია, რომ კონსენსუსი ოთხივე ოპოზიციო კოალიციას შორის, ოთხივე ოპოზიციო გაერთიანებას შორის, რომელმაც გადალახა ცესკოს ოფიციალური შედეგებით 5%-იანი საარჩევნო ბარიერი, არის მიღწეული. ოთხივე ოპოზიციური გაერთიანება მიიჩნევს, რომ 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებით დაირღვა საქართველოს კონსტიტუცია და მოქალაქეებს წაართვეს თავისუფალი არჩევანის უფლება. ჩვენ ვრჩებით ადგილზე, ველოდებით ოპოზიციონერი ლიდერების გამოჩენას და ასევე საზოგადოების შეკრებას. ნელ-ნელა დაწყებულია მოქალაქეების შეკრება საქართველოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და როგორც გითხარით, ამ წუთებში მიმდინარეობს უბრალოდ ტექნიკური საკითხების დაზუსტება და ტექნიკური საკითხების მოგვარება, როგორც არის სცენის მოწყობა და ასე შემდეგ.